საღამოში დობის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს ტელეკომპანია თანამგზავრის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს დღეს მე ჟურნალისტი მარიამ ლხუტაშვილი გაგაცნობთ. დღეს თელავის მუნიციპალიტეტის ახლად არჩეული მერი ლევან ანდრიაშვილი მოვალეობის შესრულებას შეუდგა. თელავის მერის თანამშრომლებს ახალი მერი მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილემ მერაბ გამყრელიძემ წარუდგინა. შეხვედრაზე ლევან ანდრიაშვილმა თელავის მუნიციპალიტეტში არსებულ გამოწვევებზე ისაუბრა და ყურადღება გადაჭრის გზებზე გაამახვილა. მისი განცხადებით მუნიციპალიტეტის მერია აქტიურად ითანამშრომლებს ადგილობრივ მოსახლეობასთან პრობლემების საერთო ძალებით მოსაგვარებლად. ლევან ანდრიაშვილმა მადლობა ქართულ ოცნებას მხარდაჭერისათვის და თვითონ მოქალაქეს გამოცხადებული ნდობისთვის გადაუხადა. Თელავის მუნიციპალიტეტის მერიაში დღეს არის პირველი ჩემი სამუშაო დღე. შევხვდი მერის მუნიციპალიტეტის თანამშრომლებს, გავეცანით ერთმანეთს, გავაცანით ჩემი ხედვა თუ რა პრიორიტეტები გვექნება შემდეგი 4 წლის განმავლობაში. თელავის მუნიციპალიტეტში მიუხედავად ბევრი მოწესრიგებული საკითხისა, კვლავ დღის წესრიგში დგას უამრავი გამოწვევა, რომელსაც ჭირდება კონკრეტული ნაბიჯები, კონკრეტული საკითხების გადაწყვეტა და ვფიქრობ, რომ თელავის მუნიციპალიტეტის მერია მოქალაქეებთან უშუალო კომუნიკაციაში და გუნდურობის პრინციპიდან გამომდინარე ყველა პრობლემას დაძლევს და უმოკლეს ვადებში გვექნება კონკრეტული შედეგები. Პროდუქტებზე ფასები კვლავ მზარდია. ფინანსისტების შეფასებით ბოლო 2 წლის მონაცემებით პროდუქტზე ფასები რეკორდულ მაჩვენებელს აღწევს. ამ ფონზე როგორია მოქალაქეთა მყიდველ თუნარიანობა მაშინ, როდესაც ადგილობრივები მთავარ პრობლემად კვლავ უმუშევრობას ასახელებენ. მოქალაქეების ნაწილის თქმით მათ ხშირად არჩევანის გაკეთება უწევთ მედიკამენტებსა და საკვებს შორის. მოვაჭრეების განცხადებით მათ მთელი დღის განმავლობაში დახლებთან დგომა ამაოდ უწევთ, რადგან მძიმე სოციალური ფონის გამო მყიდველთა რაოდენობა დღით დღე მცირდება. ნახოთ სიუჟეტი. Პროდუქტებზე ფასები კვლავ მზარდია. Ბოლო ერთ წელში სურსათის ჯგუფში ყველაზე მეტად ბოსტნეული და ბახჩეული 43%-ით გაძვირდა. შემდეგ მოდის ზეთისა და ცხიმის ფასის მზარდი მაჩვენებელი, რომელიც 31.6%-ით შეადგენს. სიძვირის მიხედვით ჩამონათვალში მესამე ადგილს პური და პურპროდუქტები იკავებს. შემდეგ მოდის რძის პროდუქტები, ტკბილეული, თევზეული, უალკოჰოლო სასმელები, ხორცი, ხილი და ყავა. გამოკითხული მოქალაქე ისქმით პროდუქტების შესაძენად გამოსულები ხშირად სახლში დაგეგმილზე ნაკლები პროდუქტით ბრუნდებიან, რადგან მძიმე სოციალური ფონის გამო საკვებ პროდუქტებსა და მედიკამენტებს შორის არჩევანის გაკეთება უწევთ. რა ვიცი, ყველაფერზე ცეცხლის კიდება, ძალიან ძვირობა, ვერ რა ვიყიდოთ აღარ ვიცით. პენსიონერები ვართ, აი ახლა აფთიაქში ვიყავი და ისეთი ფასები აწეული, რომ არ ვიცი რა. Რამთავრობა ყოფს არ ვიცით. პირველი მაგონდება პური, ზეთი. Რა ვიცი, ვერმა რამე მოიმატა. რამდენად რთულია ყოველდღიურობას ესეთი მზარდი ფასები პროდუქტზე? ძალიან რთულია ცხოვრება ახლანდელ პირობებში, ძალიან რთული კი არა გაუცაძლისი. ნამდვილად. გამასალავს რა შეხედა? ეროვნულ მთავრობაში, აი ვისაც ხალხისთვის გული შესტკივა და ჩვენ არც ისეთი ბევრნი ვართ, რომ გინდაც ის ჩვენი დასავლეთელი მეგობრები თუ მართლა მეგობრები არიან, ამაზე არაფიქრობდნენ. ასე რომ ჩემო კარგო, ჩვენ ღმერთმა გვიცოცხლოს ემიგრანტები. დღეს პირველად გამოვედი გარეთ და სკაუცებული ვარ პირდაპირ. რა პროდუქტებს აქვს მომატებული ფასი? ყველაფერს. ფასების მომატება არავის არ მოსწონს, მაგრამ ლოგიკურად ხომ დავიმსჯელოთ. ქვეყანა არის იმპორტზე დამოკიდებული და მსოფლიო ბაზარზე აიწევა ფასი, აიწევა თავისთავად იმპორტზე დამოკიდებულ ქვეყანაში. გამოსავალს მეტი შრომა და მეტი თავდადება და მეტი მონდომება ვსიოს ყველაფერს. მოვაჭრეების განცხადებით მთელი დღის განმავლობაში დახლებთან დგომა ამაოდ უწევთ, რადგან ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობისა და მოქალაქეების მძიმე სოციალური ფონის გამო პროდუქტს მყიდველი არ ყავს. შექმნილ ვითარებას რესპონდენტების ნაწილი ხელისუფლების უუნარობას, ნაწილი კი მსოფლიო ეკონომიკურ კრიზისს აბრალებს, რაც ინფექციის გავრცელებას უკავშირდება. ფაზარი ცარილა აგენას ველა საერთოდ არ არის მყიდველი. ველოდებით მყიდველს, მაგრამ არ მოდის აბა. ვიცი არის გამოწვეული თქვენი ასეთი სამარეობა? რა ვიცი აბა, კრიზისი აგენას ველა. კრიზისი აგენას ველა, კრიზისი. არ არის. სადაც მაფასებმა თუ მოიმატა პროდუქტზე? ასე ღემაც მაიმატა და გაყიდით ვერ ავყიდით. აი რომელ პროდუქტზე მოიმატა, როგორც არის?
ყველა ფერზე მაიმეტა ატიდო რა, ფილზე, ზეცე, სულ ყველა ფერზე მაიმეტა ატიდო რა, ყველა ფერმა მაიმეტა გენაცვალე, არაფერი არ გარეგო, ფული არ გაქვს რომ ვიყიდოთ, ეს შივრები ვართ ეგრე რა, ბრავო. ასაღები ფასებიც გაზრდილია? ძალიან, შედარებაც არ შეიძლება. სადღაც თუ ვიხდით 10 ლარებს, ვიხდით 12 ლარებს. ეს იგეთი მთავრობა ყოფჩე, რომ ესეი მალე ამოყდია სულს. რო აბა ვერაფერი ვერი ვაჭრო, ვერაფერი ვერ წაიღო. და დღითი დღე უარეს და თამაღაზეში ხარ სამდენი როგორი ფასებია. აი გენაცვალე, ჯერ გავიხედოთ აი ესე თუ ვინმე დადის და უკვე თქვენ მიხვდებით ვინმე მოდის თუ არა. სხედვართ ამხელა ოჯახის ქალები, ბებიები და კაცი შვილი არავინ არ მოდის. დასაბრალებ გამოცდებს. ყველაფერ გაჭირვებას. ყველანაირ გაჭირვებას ვაბრალებთ. ფინანსისტ ალექსანდრე თეგერაშვილის განცხადებით, ნოემბრის ბოლოს დეკემბრის დასაწყისში პროდუქტი ყოველ წელს ძვირდება. მისი თქმით, COVID-19-ის გავრცელების გამო მსოფლიოში ეკონომიკური კრიზისია და შესაბამისად უსახსრობის გამო მოქალაქეები წელს ფასების ზრდაზე მეტად ამახვილებენ ყურადღებას. ფინანსისტის თქმით, ბოლო ორი წლის განმავლობაში პროდუქტზე ფასების მატება რეკორდულ მაჩვენებელს აღწევს, როგორც მსოფლიო ბაზარზე, ასევე საქართველოში. ნოემბერის შუა რიცხვები დეკემბრის კეთაუდა, ესე იგი რეალურად ამ დროს ყოველთვის ძვირდება პროდუქტი ბოსტნეული განსაკუთრებით, ციტრუსი ახლა შედარებით იაფი. მგონია რომ სადღაც ახალწლებამდე გაგდებოდა. და იმიტომ ეს რო დავფიქრეთ ეხლა, უბრალოდ ეხლა ის კოვიდი როა და გაჭირება როა, მეტად აქ ამაზე რეაქცია თორე რომ დავფიქეთ ეხლა ყოველთვის ახალწელო მოდიოდა ფასები პროდუქტებზე ყოველთვის იზრდებოდა ხოლმე. ეს ძალიან არასდროს აღდაძვირებულა მსოფლიოში პროდუქტი როგორც ამ ორ წელში როგორც არის დაძვირებული. ყველაფერს ეხება ეს ქვილსაც ეხება და ასე შემდეგ ჩაქარ. მალე ახალი წელი დადგება. ფინანსისტების მოლოდინით კი პროდუქტებზე ფასები კვლავ შეიძლება გაიზარდოს. როგორი ახალი წელი და ზამთარი ექნებათ ადგილობრივებს, მაშინ როდესაც მოქალაქეთა გამოკითხვის დროს უმთავრეს პრობლემას უმუშევრობა წარმოადგენს, რთული მისახვედრი არ არის. როგორი ეპიდვითარებაა კახეთის რეგიონში? დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის კახეთის რეგიონული განყოფილების უფროსის ნელი ხიზანიშვილის განცხადებით, მიმდინარე კვირას კახეთის რეგიონში ინფიცირების 600 ერთეულით ნაკლები კოვიდ შემთხვევა ფიქსირდება და სტაბილიზაციის ნიშნები გამოიკვეთა. ეპიდემიოლოგის თქმითვე ბოლო პერიოდში აცრების მსურველთა რიცხვა მოიმატა, რაც პირველი დეკემბრიდან ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტის ამოქმედებას უკავშირდება. ბოლო მონაცემებით 60 წლის ზევით აცრის მსურველთა რაოდენობა მას გაიზარდა, რომელთა ერთჯერადად 200 ლარის ოდენობის თანხა გადაეცემათ. რა თქმა უნდა, კვლავ დაძაბულია, თუმცა ტენდენცია არის გაუმჯობესებისკენ და სტაბილურობისკენ, რაც გამოიხატება ყოველდღიურად COVID დადებითი შემთხვევების კლებაში. მიმდინარე კვირას ჰქონდა 600 დადებითი შემთხვევით უფრო ნაკლები, ვიდრე წინა კვირას და ეს უკვე გრძელდება, ეს კლება გრძელდება უკვე მესამე კვირა. რაც ეხება აცრებთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ გარკვეულწილად მოიმატა აცრების რაოდენობა მას შემდეგ, რაც იქნა მიღებული ახალი გადაწყვეტილება 60 წლისევით მოსახლეობის ინცენტივებთან დაკავშირებით და ასევე COVID პასპორტების შემოღებასთან დაკავშირებით 1 დეკემბრიდან. მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ საუკეთესო ჯერჯერობით დაცვის ყველაზე ელემენტარული საშუალება ეს არის პირბადი და დისტანცირება. მეორე ყველაზე ეფექტური, რომელიც სამწუხაროდ ნაკლებად მუშაობს კი, რომ ცოტა თითქოს ამ მიღებული ღონისძიებების შედეგად მოიმატა, ეს არის აცრა ვაქცინაცია. და მესამე, რომელიც საც ველოდებით მე მაგალითად დიდი მოლოდინი მაქვს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ამ ვირუსის საწინააღმდეგოდ შექმნილი ანტივირუსული პრეპარატი. Ну, აქ საუბარია იმაზე, რომელიც და ანონსა და ალბათ ერთ თვეშიც იქნება, ეს არის ფაიზერის მიერ უკვე შეტანილია განაცხადი და რეგისტრირებენ.
Თელავის სახელმწიფო დრამატულ თეატრში კიდევ ერთი პრემიერა გამართა. ალუბლის ტორტის პიესისა და დადგმის ავტორი ახალგაზრდა რეჟისორი გრიგოლ ჟორდანია. წარმოდგენას საქართველოს შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და მოქალაქეები დაესწრნენ. Თავიდან ძალიან ღელავდით წინა საპრემიეროთ, მაგრამ გუშინ არაჩვეულებრივად ჩაიარა პრემიერამ და როგორც ვიცით, თამაშდება ხოლმე მეორე დღეს აუცილებლად სპექტაკლი და ამიტომ დღევანდელი დღე ჩემი აზრით უკეთესი იყო. ძალიან კმაყოფილი ვარ მსახიობებით არაჩვეულებრივად შეასრულეს და ძალიან კმაყოფილი ვარ თელაველი მაყურებლით, რომელმაც ძალიან დიდი მუხტი მისცა სცენაზე მაყურებელს. ამ შემთხვევაში მე წარმოვადგენ იმ კომისიის წევრს, საკვალიფიკაციო კომისიის წევრს, რომელმაც უნდა შეაფასოს და უკვე ნიშანი დაწეროს. ამიტომ ჩემი დამოკიდებულება აისახება შეფასებაში. რაც შეეხება უშუალოდ პრემიერას, გასაკვირველია, პრემიერაზე მიყოლა თეატრისთვის. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩვენს, ასე ვთქვათ, მაგისტრანტს მიეცა იმის საშუალება თელავის თეატრში და ჩემთვის უძვირფასესი თეატრია ეს. განწყობა და ის საპრემიერო დღეებში ძალიან ამაღლებულია, ახლა ახალს არაფერს არ ვიტყვი, ეს ბუნებრივია ნებისმიერი მსახიობის განცდა და სხვათაშორის რაღაცა ამ დღეებში ზედმეტად თეატრალური მაყურებელი იყრის ხოლმე თავს და პატარა ნიუანსებს კი რეაგირებს. მართლა ძალიან საინტერესო იყო. მინდა რომ წარმატებები უსურვო გრიშას. გაიმარჯვა, მეორე ადგილი აიღო ძალიან მნიშვნელოვან პიესების ფესტივალზე თუმანიშვილის სახელობის და მისივე დაწერილი პიესა თავის დროზე ექსკლუზივი ვიყიდე, მე მინდოდა სხვას გაეკეთებინა, თუმცა ახალ მოხდა მოვაპარაკება და შედგა ვანდით გრიშოს თავისი დაწერილი პიესა. მე ვთქვი, გროტესკის ჟანრია, კომედია დღეს ჭირდება, არა იქიდან გამომდინარე, რომ მე ძირითადად კომედიების თამაში მიწევს ტელევიზიის ში და თეატრში, მაგრამ მაინც ყველა ეპოქაში ადამიანებს სიხარისე ჭირდებათ. ახალი ამბების გამოშვება ამით დასრულდა. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.